20 დეკემბერს წიგნის მაღაზია დიოგენეში საახალწლო გამოფენა გაყიდვა მოეწყობა. სხვადასხვა მასალაში შესრულებული საახალწლო სუვენირები და საშობაო ტკბილეული გამოიფინება. გიწევთ ყველას ჩვენთან მაღაზიაში ერთად შევიქმნათ წინა საახალწლო განწყობა. ახლა კი გაჩვენებთ თუ როგორ მზადდება თექის ხელნაკეთი თოვლის პაპა და ჩავატარებ ვორკშოპს. აი ამჯერად გავაკეთოთ აი ესეთი თოვლის პაპა, რომელიც არის თექით და ასევე არის ხელნაკეთი. Თექის მომზადების ორი წესი არსებობს, ერთი სველი წესით და მეორე ნემსით. Ამჯერად გაჩვენებთ თუ ნემსით როგორ მოითელება ეს თოვლის პაპა. ჩვენ გვაქვს საკხელსაწყოები, ეს არის ნემსი, რომლითაც ითელება სამი ნომერი, ასევე გვაქვს ორი ნომერი, რომლითაც პატარა დეტალებს გავალამაზებთ. კიდევ გვაქვს აი ესეთი ხელსაწყო, სადაც უფრო ერთიანად მოითელება და სწრაფად. Ваш ასე დავიწყოთ, ვიყენებთ ქართულ მატყლს. აი ესეთი შეღებილი მატყლი გვაქვს, რომელიც ბუნებრივი მასალით იქნება მომზადებული. ავიღებთ მატყლის ფთილას და გადავახვევთ ისე, რომ დიდი ბურთულა მივიღოთ, ისე როგორც თქვა თოვლის გუმდარისგანაც თოვლის პაპა კეთდება ხოლმე. ეს რადგან ოდნავ პატარა, კიდევ დავუმატებთ მატყლს. ჭიდროდ უნდა გადაიხვიოთ იმის გამო, რომ ნამუშევარი მყარი და ხარისხიანი გამოვიდეს და დავახვევთ ძაფს, რომელიც სიმყარეს მისცემს ნამუშევარს. ნერსი დაგვეხმარება იმაში, რომ უკვე დავიწყოთ მოთეთვა. ოდნავ ფორმას რომ მივცემთ, ეს უნდა აუცილებლად მრგვალი იყოს და სიმრგვალე დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ ფორმას მივცემთ ჩვენ თვითონ ამ ნერსის საშუალებით. ჩვენ კიდევ ცოტა მატყლს დავუმატებთ, რომ ეს დახვეული ძაფი არ გამოჩნდეს. აი ესეთი მატყლის ფთილა. დავიწყეთ მოთელვა. ალბათ გაგიკვირდებათ ესეთი ნემსი როგორ თელავს მატყლს, მაგრამ მატყლი ისეთი მასალაა, რომელიც ძალიან მორჩილია და ადვილად შეგვიძლია რომ ნებისმიერი ფორმა მივცე, თუმცა ეს დიდ დროს და ენერგიას მოითხოვს. რადგან ჩვენ ახლა ვიდეოს ვიღებთ და დიდ დროს ვერ დავთმობთ ამ პროცესს, ამიტომ მე უკვე მომზადებული მაქვს ესეთი მოთელილი მრგვალი ბურთულა, რომელიც არის თოვლის პაპას ანი და იმდენ ხანს უნდა მოვთელოთ აი ეს მრგვალი ბურთულა, რომ მივიღოთ აი ესეთი მკვრივი, წარმოედგინეთ ნახეთ რბილი მატყლისგან როგორი მკვრივი გუნდა მივიღეთ. ამ გუნდასაც რომ დავამუშავებთ, სიმრგვალეებს მივცემთ ესე ქვედა ნაწილში უფრო დიდ ხანს მოვთელავთ. ამ გუნდასაც რომ დავამუშავებთ, უკვე დავიწყებთ თოვლის პაპას სახის მოთელვას. ამისათვის ავიღოთ თეთრი მატყლი. ეს არის ნირინოსი, რომელიც ქართული მატყლისგან გამოირჩევა იმით, რომ არის ძალიან რბილი და უფრო მეტად ხარისხიანი, ამიტომ ხშირად ნირინოს იყენებენ ხოლმე ზედაფენად, იმიტომ რომ უფრო ხარისხიანი და ლამაზი ნამუშევარი გამოვიდეს. ამ ბურთულასაც იმდენ ხანს მოვთელავთ, რომ სახის ფორმა მიიღოს და გახდეს მკვრივი თოვლის გუნდასავით თეთრი სახე. აი ესეთი ბურთულაც ასევე მზად მაქვს. ამ ბურთულას შემდეგ დავუმაგრებთ თოვლის პაპას. ნემსი და ძაფი არ დაგჭირდება, იმიტომ რომ მატყლს ესეთი თვისება აქვს და ზოგადად ამ ნემს შეუძლია ისე მოთელოს მატყლი, რომ ერთმანეთს ისე გადაებოს, რომ ნემსი და ძაფი არ დაგჭირდეს. ხშირად, ან საერთოდ თექის მოთელვის დროს არ იყენებენ მაკრატელს, ან მაკრატელი საერთოდ საჭირო არ არის. ალბათ გაგიკვირდებათ, მაგრამ ეს მართლაც ასეა, იმიტომ რომ მატრატლის გარეშეც შეგვიძლია ისე გადავაბათ რაღაც ნივთები და ისე გადავკეროთ ერთმანეთზე, რომ საერთოდ არ დაგჭირდეს არც ნემსი და ძაფი და არც მაკრატელი.
ეს თავი მივამაგრეთ და როგორც თავიდან გითხარით, ჩვენ ახლა გადავართ სხვა ნემსის გამოყენებაზე. ეს ნემსი არის შედარებით უფრო წვრილი და მოვთელავთ თოვლის პაპას სახეს. Და ცხვირს გავუკეთებთ, მაგალითად სტაფილოს ნაცვლად გავაკეთებთ სტაფილოს ფერ ცხვირს. Шави ფერის ბატვით გავაკეთებთ თვალებს. აი ესე დავახოთ პატარა მატლს და ასევე ნემსით ჩავათელავთ. Ithel ის გავუკეთებთ, რომელიც იგიმება და შესაბამისად კარგი საახალწლო განწყობაც. აი ეს სახე, ახლა ჩვენ გავუკეთებთ კაშინს და ქუცს. ამისათვის გამოვიყენებთ ლურჯ მატლს. აი ესეთ მატლის ფთილას ავიღებთ. და აი ამ მატლისგან ესე დავახოთ და გავუკეთებთ ლამაზ კაშის. კაშინზე შეგვიძლია ორნამენტიც გავაკეთოთ, ან მოვთოთ სხვადასხვა მძივებით, სხვადასხვა მასალებით. ეს ჩვენ გემოვნებაზე არის დამოკიდებული. აი ესე. დაგვეხმარება იმაშიც, რომ კარგად დაფიქსირდეს ეს ორივე ნაწილი და როდესაც ამ კაშინს მივათელოთ, რა თქმა უნდა, უფრო ხარისხიანი ნამუშევარი გამოგვივა. ჩვენ გამოვიყენებთ აი ესეთ დიგიტალურ დროს, შეგვიძლია გამოვიყენოთ აი ესეთი ხედავთ, რომ აქ გარდა თოვლის პაპისა არის საშობაო სახლები, რომელიც ხისგან და თექისგან მზადდება. ასევე თექის ნაძვის ხეები. თან 2015 წელი არის ცხვრის წელი და ამიტომ შესაბამისად გავაკეთეთ პატარა ცხვრებს. მის ფთილას დაუმაგრებ ზედა მხარეს. მატლის სისქე აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ იმის გამო, რომ ზუსტად მივიღოთ ის ფორმა, რა მასშტაბებით ჩვენ გვინდა. დავუმატებთ პატარა ბურთულებს ქუცზე, რომელიც უფრო გაახალისებს ჩვენს თოვლის პაპას.
ეთერი ფორტულა დაგჭირდება. Თოვლის პაპას დაჭერდება ხელები. ხშირად ხისტოტებსაც უკეთებენ ხოლმე, მაგრამ ამჯერად ჩვენ შავი მატყლისგან, რომელიც ასევე მირინოსია და ასევე ძალიან რბილი. აი როგორც აი ამ თოვლის პაპას აქვს, ნახეთ, თითქოს ტოტები აქვს გაკეთებული. ასე დავუმაგრებთ. ეხა ჩვენ მივათელავთ ამ ტოტებს ჩვენს თოვლის პაპას. Ვათანაბროთ რომ ამაზე გამოვიდეს. აი, ჩვენი თოვლის პაპა უკვე მზად არის. დაახლოებით იდენტურია. შეგვიძლია უფრო დიდხანს რომ მოვთელავთ, უფრო უკეთესი გამოვიდეს. მაშასე, ესე იგი, 20-ში მთელი დღის განმავლობაში გელოდებით ჩვენთან წიგნის მაღაზია დიოგენეში. თქვენ შეგიძლიათ ეს ნამუშევრები აკადემიაზე ნახოთ და დაათვალიეროთ.